ბათუმი ქობულეთის დამაკავშირებელი გზა რამდენიმე საათით პარალიზებული იყო. სატვირთო და მსუბუქი მანქანების კილომეტრიანი რიგი მძიმე ტვირთის ტრანსპორტირებამ გამოიწვია. სატვირთო ავტომობილს თურქეთიდან შემოტანილი ტრანსფორმატორის სენაკის მიმართულებით გადაჰქონდა. მანქანის გადაადგილება ციხისძირის უღელტეხილზე გზის სივიწროვის გამო შეფერხდა. დაზიანდა გარეგანათების ბოძები და ბორდიურები. როგორც საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის აჭარის დირექციაში განმარტავენ, შემთხვევა მძღოლის დაუდევრობამ გამოიწვია. ადგილზე აჭარის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის სააგენტო მოსმაშველები და საპატრულო პოლიცია იმყოფებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეზიდენტი აცხადებენ, რომ ფაქტზე გამოძიება არ დაწყებულა. შესაბამისად, მძღოლის მიმართ სანქცია არ დაწესებულა. ამ დროისათვის ბათუმი-ქობულეთის დამაკავშირებელ გზაზე სატრანსპორტო მიმოსვლა აღდგენილია. დილის 9:18 მინისტროსობია გადაკეტილია მოძრაობა, არა და მაგე გამე მოხდა რა, გამე იყო 2 საათი თუ რაღაცა რომ გაჩერდა მანქანაო და მას მე მუშაობენ ახლა ტექნიკა იგი მოყვანი და რა ვიცი. რამ გამოიწვეს ეს შახი? დიდი გაბარიტიანი მანქანაა და ალბათ ვერ მოუხვია. გაბარიტი ვერ გაიძია, ძალიან ძიმე წონის ტვირთი მიქონდა, 30 ტონა იყო ტვირთი და თვითო ძღოლის გამოუცდელობით მოხდა ეს ამბავი ყველაფერი. ეხლა მეორე მხარეს უფრო პატარა სერპანტინა და უფრო ადვილად გავიდა. ბორდიურები გააფუჭა, დაეჯახა და გაუბრა დანარჩენ ზოგიერთები მოხსენით კიდე, რომ არ დაეზიუნებია. ამ მოუღეთ ელექტრობოძი ერთი კიდე და გავიდა მოძრობა გაეხსნა უკვე.